მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. ძალიან ბევრმა გთხოვა. მუშაობთ, მაია, და არა გვყავს კლიენტები. მაშინ ეს რიტუალი შენია. კეთდება ახალ მთვარეზე. სადაც მუშაობ, ჩემო კარგო, იქ შეიძლება გქონდეთ აი ესეთი. საპარიკმახეროში აქვთ ხოლმე ეს მოსაწვევი კარტოჩკები, ტელეფონის ნომერი რო აწერია. ან თუ არა გაქვს, თეთრ ფურცელზე დაწერე მისამართი, შენი სახელი, ტელეფონის ნომერი. ზემოდან ამ ფურცელზე უნდა დადო ფული. ასე. როგორი ფულიც გაქვს, არა აქვს მნიშვნელობა და გჭირდება ქვიშის საათი, ჩემო კარგო. ამ ქვიშის საათს ადებ ამ ფულს. და სადამ ეს ქვიშა, ნახე, მოდის. იქამდე უნდა იკითხო ეს სიტყვები. რა არის ეს სიტყვები, ძვირფასო მეგობრებო? რამდენი ქვიშაა დედამიწაზე, იმდენი კლიენტი მოდის ჩემთან. ვიცი ჩემი საქმე, ფულის ბეჭედს ვადებ. ჭეშმარიტად, ასეც იყოს. სადამ ეს ქვიშა ჩამოიცლება, ძვირფასო მეგობრებო, ეგ სიტყვები უნდა იმეოროთ. მერე რას აკეთებ? ხო ჩამოიცალა ქვიშა. აიღეთ ეს ფული და შეინახეთ მეორე ახალი მთვარის მესამე დღემდე. მერე შეგიძლია დახარჯო. შეხედავ როგორ წაკივა საქმეები, შეგიძლია ეს რიტუალი ყოველ ახალ მთვარეზე გაიმეორო. ახლა კომენტარში დაწერე, ასეც იყოს, რომ ეს რიტუალი თქვენზე კარგად გაჭრას. გემშვიდობებით ნახვამდის.